თბილისი ლესელიძე სენაკის რესპუბლიკური მნიშვნელობის ხიდის სარეკონსტრუქციო სამუშაოები უკვე დაიწყო. სარეაბილიტაციო სამუშაოებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია შარაგზამშენი პირველი ასრულებს და 293.000 ლარი ჯდება. მიმდინარე წლის ოქტომბრის თვეში საქართველოს საავტომობილო გზების დეპარტამენტმა გამოაცხადა ტენდერი ქალაქ ხობში, თბილისი სენაკი ლესელიძის გზატკეცილზე ხიდის რეკონსტრუქციის სამუშაოებზე. ტენდერში მონაწილეობა მიიღო 5 ორგანიზაციამ რესპუბლიკიდან. ყველა პირობების დაკმაყოფილება და მისი ეკონომიურობით გამარჯვებული ხობის შეზღუდული პასუხისმგებლობის საწარმო შარაგზამშენი პირველი ცნეს გამარჯვებულად. სარეაბილიტაციო სამუშაოებს ხუთითვე დასჭირდებათ. ხიდის რეკონსტრუქციაზე 30-მდე ადგილობრივი მუშაა დასაქმებული. ამ სამუშაოებმა დამატებით 30 კაცამდე დაასაქმეს. საშუალო ხელფასი ამ ხალხისა მუშებისა იქნება 300 ლარის ოდენობით. სხვა შეიძლება მეტიც კი მიიღოს, თუ კი თავს გამოიჩენენ მუშაობით. ხიდი 1964 წელს შევიდა ექსპლუატაციაში და მისი რეკონსტრუქცია 42 წლის მანძილზე პირველად ხდება. იგეგმება ხიდის სავალი ნაწილის გაფართოებაც. მდინარეობს ხიდის ესე რეკონსტრუქცია და გაგანიერება სავალი ნაწილის. Ну, ситуация ძალიან ფილა უნდა გადაესხას ამას, მონოლითური ფილა. ეს გადაიწევს 45 სანტიმეტრის ხარეს, 45 მეორე მხარეს. და თანამედროვე ტროტუარი იქნება. და იმ ტროტუარზე იქნება მაღალი ბარდიური, რომ კაცი არ გადმოვიდეს, რაღაცა არ მოხდეს აგზავო შემთხვევა. და ყველაფერი იქნება შვერილზე დაყენდება ეს ყველაფერი. ტროტუარი ამანძილიდან დაიწყება. ტროტუარი დაიწყება 45 სანტიმეტრი ახლა რასაც გავარდი იქიდან 45-ის იქით იქნება ტროტუარი. და 75 იქნება ტროტუარის სიგანე. და გზის სავალი ნაწილი იქნება 8 მეტრამდე. ახლა არის 7 მეტრამდე, იქნება 1 მეტრი მოიწა იმოიმატებს. თბილისი ლესელიძე სენაკის ხიდზე მოძრაობა შეზღუდულია. ხიდის სრული დაკეტვა იანვრის ბოლოსათვის მოხდება. სატრანსპორტო საშუალებები ასაქცევი გზით სარგებლობენ. ამჟამად ძიმე ტრანსპორტ შეზღუდულია მოძრაობა. მისი მიმართულება განისაზღვრება საგზაო ნიშნებით, თეკლათთან და ხობთან. ეს თბილისიდან მომავალი მანქანები მიდიან თეკლათი, ჭალადიდი, ხორგა, ხობის მიმართულებით, ზუგდიდან მომავალი მანქანები ხობი, ხორგა, ჭალადიდი, თეკლათი, სენაკის მიმართულებით. ხობის მუნიციპალიტეტის მოსახლეობა ხიდის სარეკონსტრუქციო სამუშაოებით კმაყოფილია. შევიწროებული იყო გზა და რვა ფართოვდება, რომ ხიდი მშენებლობა მიდის და რაიონში ეგეთ რაღაცა კარგი ღონისძიებას რო ატარებენ, სადაც მოხარულება ძალიან კარგად. Ну, დრო უნდა მას ყველაფერი გაკეთდეს. დაროგლდება და რაღაცა რომ ერთ თვე იქნება თუ ორი თვე, რა თქმა უნდა ძღოლები კიდე თავს შეიწუხება ცოტა ხნ და ივლით როგორ საჭიროა ისე. სარეაბილიტაციო სარემონტო სამუშაოები ხობის ხიდზე აპრილის ბოლოს დასრულდება.